ვაკის პარკის რეაბილიტაცია 2020 წელს დაიწყება. Როგორც დედაქალაქის მერმა მთავრობის ხდომაზე განაცხადა, პროექტში ჩართული იქნებიან ბრიტანული კომპანიის წარმომადგენლებიც. კახა კალაძე ვაკის პარკის ისტორიული იერსახის შენარჩუნებას გეგმავს და ინფრასტრუქტურის შეცვლის აუცილებლობაზე საუბრობს. თბილისის მერიის გარდა პროცესში ჩართულები არიან ექსპერტები და ისტორიკოსები. Კულტურული მემკვიდრეობის ძეგლის სტატუსის მქონე ვაკის პარკი 2020 წლიდან განახლდება. Პროექტის მიხედვით მოწესრიგდება ინფრასტრუქტურა, დაემატება ნარგავები და კუსტბამდე საფეხმავლო ბილიკი მოეწყობა. Სამუშაოების ფარგლებში არ შეეხებიან ისტორიულ ძეგლებს, მათ შორის შადრევნების რიგსა და დიდების მემორიალს. Საპროექტო დოკუმენტაციის შედგენაზე ბრიტანული კომპანია Chris Blandford Associates მუშაობს, ხოლო წინასწარი კვლევა ქართველი არქიტექტურის ისტორიკოსების ჯგუფმა ჩაატარა და შესაბამისი კომენტაციებიც გასცა. ჩვენმა ჯგუფმა ადგილზე შეისწავლა ყველა ნაგებობა, შეფასეთ ის არქიტექტურულ მხატვრული ღირებულების თვალსაზრისით, შეფასდა ფიზიკური მდგომარეობა, ფუნქცია ამ შენობების, რამდენად შესაბამება ისინი საზოგადოებრივ პარკს და ამის მიხედვით გაიცა თითოეულ შენობაზე რეკომენდაცია. ვაკის პარკში მდებარე ძეგლების უცვლელად დატოვების აუცილებლობას უსვამენ ხაზს მოქალაქეებიც და დედაქალაქის მერიისგან პარკში არსებული ინფრასტრუქტურის გაუმჯობესების მოლოდინი აქვთ. უფრო მეტი ნარგავები რო იყოს, უკეთესი არის, რა თქმა უნდა. მისაღები არის, რომ როგორც არის, ისე დარჩეს კულტურული ძეგლები. ვაკის პარკს მართლა ჭირდება რეაბილიტაცია, იმიტომ რომ ჯერ ერთი ძალიან ბევრი ადამიანები დავდივართ აქ ირგვლივ მცხოვრებლები და არის რომ მეტი პოტენციალი აქვს ჩემი აზრით, რომ უკეთესად იყოს ინფრასტრუქტურა მოწყობილი. სწორედ მოსახლეობის აზრის გათვალისწინებით აპირებს მერია ამ პროექტის განხორციელებას. ვაკის პარკში საჯარო შეხვედრაცაა დაგეგმილი, რომელსაც მოქალაქეების გარდა ბრიტანული კომპანიის წარმომადგენლები და ექსპერტებიც დაესწრებიან. დაპროექტებისას გათვალისწინებული უნდა იყოს მოსახლეობის ინტერესი და სწორედ ამ მიზნით გარემოს დაცვის საქალაქო სამსახური შაბათს 7 დეკემბერს 12 საათზე ვაკის პარკში გამართავს საჯარო შეხვედრას მოსახლეობასთან. თვლით რომ ის წარმოდგენილი პროექტი, რომელიც ჩვენ შაბათ საჯარო განხილვისთვის უნდა წარუდგინოთ საზოგადოებას და დაინტერესებულ პირებს, უპასუხებს ყველა იმ გამოწვევას, ყველა იმ მოთხოვნას, რომელიც აქვს დედაქალაქში და რომელიც აქვს იმ მოსახლეობას, რომელიც უშუალოდ სარგებლობს ამ პარკით. ვაკის პარკის სარეაბილიტაციო სამუშაოები 2020 წლიდან დაიწყება და თბილისის მერიის გეგმაა, რომ პროექტი წლის ბოლომდე დაასრულოს.